იანვრის თვეში ძლიერი ქარის შედეგად დაზარალებული ოჯახებისთვის, რომელთა სახლის სახურავი დაუზიანდათ, მუნიციპალიტეტმა შესაბამისი მასალები შეიძინა. სახლის გადასახური მასალა კეთილმოწყობისა და დასწოებების სერვის ცენტრშია დასაწყობებული. მისი გადაცემა ოჯახებისთვის უკვე დაიწყო. მუნიციპალიტეტის მერი ვასილი გველესიანი ადგილზე ეცნობოდა პროცესებს. მოგხlabelText ამ წუთში ახლა ჩვენ ვიმყოფებით ჩვენი დასუფთავების სერვის ცენტრში. დღეს დღის განმავლობაში შემოტანილი იქნა მასალები, რომლითაც მუნიციპალიტეტი ეხმარება დაზარალებულ მოსახლეობას. მოgekხსენებათ, რომ ძლიერი ქარიშმერ ოჯახები აღმოჩნდნენ სულ მდgomარეობაში, გარკვეული ოჯახები, რომელთა სოციალურ დაუცველის სტატუსი გააჩნიათ და ამავდროულად ოჯახები და მრავალსართულიანი ბინა ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე და გადახურვის სამუშაოები ვაწარმოებინეთ შემსრულებლებს ხოლო 900 კვადრატი სახურავი მოთუთიავებული თუნუქი 0.5 მმ-იანი შევიძინეთ და უკვე ხდება აი ამ თუნუქის გაწემა და რვა ოჯახი რომელიც დაზიანებული არის ძლიერი ქარისგან სახურავები მიიღებს ამ ღებულობს ამ მოტიავებულ ტონუკს. ასე რომ ჩვენ ყოველღრივ ვეცადეთ რომ ადამიანები ვისაც არ შეეძლოთ, მადგვერდით გაიყავით და ნუ ვისაც თქვათ აქ იმისი შესაძლებლობა, რომ თვითონ აწარმოოს სამუშავებლები, შეوذინოთ მასალები და ესეთნაირად გამოვიდეთ ამ პრობლემური სიტუაციიდან. სტიქიის შედეგად მუნიციპალიტეტში რამდენიმე საცხოვრებელი სახлица და ადმინისტრაციული შენობის სახურავი დაზიანდა. იმ დაზარალებულთათვის, რომელთა საკუთარი ძალებით არ შეუძლიათ სახლების გადახურვა, პრობლემის მოგვარება მერიამ უზრუნველყოფს. ხウェბისთვის კი გადასახური მასალის მიწოდება მიმდინარეობს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით ქვეყნის მასშტაბით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად, ასევე მუნიციპალიტეტებში სტიქიის შედეგების ლიკვიდაციო ღონისძიებების განხორციელებლად 20 მილიონ ლარს მეტი გამოიყო ზესტაფონის მუნიციპალიტეტის შესაბამისი განკარგულების საფუძველზე სალიквиდაციო სამუშაოების ჩასატარებლად 170000 ლარი გამოიყო.